წერა კითხვა ვისწავლე. აი უკვე დიდი ვარ, არ წამყვან სკოლაში, ბაღში აღარ დავდივარ, სულ ხუთებზე ვისწავლე, ჩემ დედიკოს ფიცა ვარ. აი ჩემი ლამაზი თოჯინა, ძალიან მიყვარს, ამასაც მარი ქვია. ჭუპა ჭუპა წყალი მალე, თავი უკვე დავიბანე. უი, იმდენი ქაფი დადგა, შიგ ყველამდე დავიმალე. თურმე ჩემი თოჯინა ძლიერ დასაბანია, დაბანა რომ არ უნდა, განადასამალია. როგორ მოთრგუნულია, სადი არა, სად არა, ბანაობა გამო სუქთი სუქთი პატარა. დიდს და პატარას უყვარს გაპარი, პარი. ოღონდ იმის ხმელი არ ვინ არის, არის. ეს ზღაპრები რა ქვეყნიდან მოდის? ხდება მოხდა თუ მოხდება როდის? ფიფთია და შვიდი ჯუჯა ზარმაცა და ძილის გუდამზე ჭაბუკი მეფის ქალი ბოლო კიდე გინაცვალი წითელ ქუნდა ბურატინო ხუთგუნჯ ჩიპოლინო ვაყბაყნე ვინ კაცის ტონის ყველას ერთად რა ჩამოთვლის რა. იყო და არა იყო რა. ყველა გმირი მიყვარს ცუდიც კარგიც. ზღაპრის ბოლო ხომ კეთილი არის. ეს ზღაპრები რა ქვეყნიდან მოდის? ხდება მოხდა თუ მოხდება როდის? ველზე ია ამოვიდა, მიიხედა, მოიხედა, მწყურიაო ჩუმად თქვა, დაძახება ვერ გაბედა..